მოკლედ შეხედეთ აი ამ სილამაზეს, რასაც ვაწყობთ და ტექნიკურად იდეალურად გამართულ სისტემას ვაწყობთ. აუცილებლად, ვისაც გააქვთ პრეტენზია, რომ გქონდეთ იდეალურად აწყობილი და გამართული წყლის სისტემები და გათბობის სისტემები, უნდა დაგვიკავშირდეთ ჩვენ. ჩვენ მაქსიმალურად ვართ ორიენტირებული თქვენს კომფორტზე და ეკონომიაზე. შეხედეთ ახლა. აი აქ გვაქვს წყლის დამარბილებელი, რომელიც შევა მხოლოდ ქვაბში და ბოილერში, იმიტომ რომ ამის საერთო წყალშეშვება არ შეიძლება, ტექნიკური წყალია და იცავს თქვენს დანადგარებს. ეს პრიმიტიული ფილტრია ერთი შეხედვით, მაგრამ ქვაბის შემდგომში ხარჯს გიმცირებთ რა, ქვაბის ხარჯს, იმიტომ რომ იკეთებს ნადებს თვომცვლელი მილიმეტ ნახევრიანს და ქვაბი ნელ-ნელა მატულობს წვაში. აგრეთვე გვაქვს აი აქ ნახეთ გაზის ფილტრი, რომელიც იგივე ფუნქციას ასრულებს. არ იბედნება შიდაწვის კამერა და თქვენი გაზის ხარჯი მცირდება, თუ არ მცირდება, არ იზრდება ყოველ შემთხვევაში და სტაბილურად ერთნაირად მოგივათ. კოლექტორებს კი ხედავთ როგორ არის აწყობილი, გამანაწილებელი, იდეალურად სწორად და ესევე გავაგრძელებთ დანარჩენს. შლაკი შემგროვებელი ფილტრი გვაქვს, იქ მაგნიტური, რომელიც მარტივად იწმინდება და თქვენ ხედავთ ეგეც იცავს რა თქვენ სისტემას, ესე რომ ვთქვათ და მარტივად ხედავთ, როდის არის გაბედნული და შეგიძლიათ, გამჭვირვალე პლასმასის ყუთშია რა და შეგიძლიათ დროულად მოემსახუროთ. შემდგომ შეხედეთ, აი აქ გვაქვს სამდონიანი ფილტრაცია, არის უხეში გაწმენდა, წვრილი გაწმენდა, რასაც უხეში გამოატარებს და შემდგომ იქნება ნახშირის ფილტრი, რომელიც თქვენ წყალს გახდის სახმარად იდეალურს, გემოცსაც შეუცვლის და დადებით თვისებებს მიცემს. მარცხენა და მარჯვენა მხარეს ახლა რასაც უყურებთ, თეთრები, ეგ არის წყლის გაჟონვის დაჩიკები რა. კლაპნები ეგრეთ წოდებული, თქვენთან გაჟონვის შემთხვევაში ცივმა თუ გაჟონა გადაკეტავს ცივზე, ცხელზე რატო გვინდა, იმიტომ რომ 100 ლიტრიანი ტევადური გვაქვს და წვეთვა რო დაიწყოს სადმე აუცილებლად უნდა გადაიკეტოს ესეც, იმიტომ რომ ეს ამ 100 ლიტრს წასასვლელი არსად არ აქვს, წნევა არ აწვევა, გასაგებია, მაგრამ მინიმალურ დონეზე ის წვეთავს მაინც და თუ ხანგრძლივ პერიოდში არ იქნებით სახლში, დაგროვდება და რაღაცას დააზიანებს. ეხა ესენი რატო დგება რა? ჩვენს გაყვანილობაზე პრობლემა არა გვაქვს, ვიძლევით 10 წლიან გარანტიას და ჩვენი ნაკეთობა არ ჟონავს, მაგრამ გიბკი შლანგები ეგრეთ წოდებული ონკანზე რაც უერთდება, ეგენი სკრება ხოლმე რა და მაგიტო მე პატრონემ გადაწყვიტა რომ დაიზღვიოს თავი და ჩაგვაყენებია ეს გაჟონვის გიდროლოკები, საწინააღმდეგო სისტემა. შეხედეთ ახლა აი ამას, წყობა არის იდეალური, დენის დამცავი მარეგულირებელი, რომელიც იქნება გათვლილი ქვაბზე, ბოილერზე, რა თქმა უნდა და საცირკულაციო ტუმბოსაც ვაყენებთ აქ. ეგ ტუმბო რატო კეთდება? ეხავე მარტივად აგიხსნით. აქ ამ ბინაში არის 3 აბაზანა. 3-ვე აბაზანის მოხმარების შემთხვევაში წყალი ჯერ ეს ტევადური იმუშავებს და ქვაბიდან გაცხელებულ წყალს შეუშვებთ.